გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით ბარათაშვილის ორ ნომერში, რატის ბარში, მე კი რატი ვარ და თქვენ უყურებთ რატის ბარს. მადლობთ, მადლობთ. მეგობრებო, დღეს ჩვენთან ერთად არიან ანი ლოლაძე და ნუცა თოფურია. გოგოებო, აბა როგორ ხართ? ძალიან კარგად, თავად. სიმთვრალის ხასიათზე ხართ ცოტა. ცოტა კი. უნდა. მეგობრებო, სიტუაცია არის ასეთი, ანუ გოგონები ფიზიკურად ვერ სვამენ ბევრს და აქედან გამომდინარე ხასიათისთვის ძალიან ცოტა ალკოჰოლი იქნება, მაგრამ წინ ძალიან მაგარი გადაცემა გელოდებათ, დაგვერწმუნეთ. დღეს იქნება მუსიკალური ფორმატის გადაცემა. სამი სხვადასხვა რაუნდი გვექნება და ვნახოთ ვინ გაიმარჯვებს მოკლედ რა. გამარჯვებულს გადაეცემა ლივა ლაუნჯის 1000 ლარიანი ვაუჩერი და შეგიძლიათ მოვბრძანდეთ. და დანარჩენი შეგვიძლია უკვე დავიწყოთ, ხო? მეგობრებო, სულ ერთ წუთს წაგართმევთ, უმაგრესი ამბავი მინდა რომ მოგაწოდოთ. რატის ბარ ბათუმში გვაქვს ჰიპ-ჰოპ კვირეული. 17, 18, 19 და 20 აგვისტოს გვაქვს თქვენი საყვარელი ქართველი ჰიპ-ჰოპ არტისტების ივენთები. კვირას 17 აგვისტოს ედი და კოა, ორშაბათს 18 აგვისტოს მეოთხე დასი, სამშაბათს 19 აგვისტოს ტაჰა და ზაზა ნოზაძე, ხოლო ოთხშაბათს 20 აგვისტოს ნიკი სლოუ, ბანი და მოსკა. კარი გაიღება 10 საათზე, ბილეთებს შეიძენთ ადგილზე, თან აუცილებლად იქონიეთ პირადობის დამადასტურებელი მოწმევა. ყველა სხვა დეტალი იხილეთ ვიდეოს აღწერაში, გელოდებით ყველას, ერთად ვიბაუნსოთ და გავერთოთ მთელი სეზონის მანძილზე. ახლა კი განვაგრძობთ ვიდეოს ყურება. დავიწყოთ. მეგობრებო, გამოიწერეთ აუცილებლად ჩვენი არხი. ანიმ YouTube-ი გააკეთა, ახალი დაწყებული აქვს, YouTube-ი, ვლოგებს იღებს და გამოიწერეთ აუცილებლად, კი ბატონო, გამოიწერეთ. ნუცა, შენთან YouTube-ზე რა ხდება? უბრალოდ იპყრობ და რეიტინგი და ასე შემდეგ, ან სიმღერებით 4 მილიონი ნახვები და რაღაცები თუ? სხვა შორის ლივაში გადაღებული კლიპი. მე მგონი ეგ ჯობია რა. კი, მე მოდი ჩემ საქმეს მივხედავ რა. YouTube-ზე უბრალოდ კი ბატონო. გოგონების ინსტაგრამები ამონათდება, აღწერეთ 300 000 გამომწერამდე სულ ცოტა გვაკლია და სულ რაღაც 8-9 000 გამომწერი. ხო და ისე, ჩვენი გადაცემა. ჩემ კომიუნიტის ვეტყვი. თუ ავალთ, ძალიან გაგვიხარდება და ძალიან კარგ ესე სპეშიალ ვიდეოს შემოგთავაზებთ ესე რომ. დავიწყოთ, მოდი დავიწყოთ გოგოებო, დავიწყოთ. ესე იგი, ჩვენი პირველი თამაში იქნება შემდეგნაირი ჩვენ აი გიგუნა და ვახტანგი იყვნენ გასულები. ხო გიგუნა, ხო ეგრე იყო? ქალაქში გაიარეს, იპოვეს ტურისტები, უცხო ქვეყნის მოქალაქეები, რომლებმაც ქართული არ იცოდნენ და მოასმენინეს ქართული სიმღერები და მათ ყურში რაც ესმოდათ, მაგას იმეორებდნენ, ესე რომ ვთქვათ და დასწრებაზე თქვენ უნდა გამოიცნოთ რა სიმღერაზე არის საუბარი. ანუ სიმღერის სახელს თუ ვერ იტყვით, უნდა წაიმღეროთ მაინც ისე, რომ აქ მე ვარ და მე უნდა დამარწმუნოთ, რომ იცით და ეგ არის ესე. ლოლა, არ შემარცხვინო ახლა. მოკლედ, ყველა თამაში იქნება 6-მდე. ეს თამაშიც იქნება 6-მდე. შემდეგი თამაში იქნება უკვე დოლურიდან აუქციონი, ესე რომ ვთქვათ, სხვადასხვა სიტყვა ამოვა და ის სიტყვა რამდენ სიმღერაში, ესე რომ ვთქვათ, გამოყენებული, ეგ უნდა თქვათ 30 წამში რა, რომელიც ჩამოსვლით ის გაიმარჯვებს და მესამე თამაში იქნება კიდევ ემოჯებით გამოცნობა ქართული სიმღერების. ამიტომ ქართულის. კი, ამიტომ ძალიან სახალისო და საინტერესო თამაში გველოდება. ნუცას ოდნავი უპირატესობა ჩემი აზრით აქვს. აი, დავიწყოთ, აბა. პირველი შეგვიძლია გავუშვათ. მეგობრებო, სანამ ვიდეოს ყურებას განაგრძობთ, ერთ პატარა ინფორმაციას მოგაწვდით ჩვენი მეგობარი კომპანიის შესახებ. დღევანდელი ჩვენი ვიდეოს სპონსორია Car Vertical-ი, საიტი, სადაც ვინ კოდით შეგიძლიათ შეამოწმოთ თქვენთვის სასურველი მანქანა მისი არსებობის ისტორიაში ხომ არ იყო ნაავარიები, ან გარბენი ხომ არ აქვს ჩამოყრილი და ბევრი სხვა საჭირო ინფორმაცია სწორედ Car Vertical-ზე შეგიძლიათ გაარკვიოთ. ვინ კოდის შემოწმება კი საუკეთესო გზაა ამ ყველაფრის გასარკვევად. თუ გამოიყენებთ ჩვენს პრომო კოდს რატის ბარ, ზუსტად ასე როგორც ეწერება, მიიღებთ 20%-იან ფასდაკლებას. საიტის ლინკი კი აღწერაშია და სულ მწვანეზე გევლოთ თქვენი შერჩეული მანქანით. ახლა კი განვაგრძობთ ვიდეოს ყურება. მეგობრებო, ერთი თუ გამოიცნობს, მეორე სვამს, ეგრე იცოდეთ, ისე მარტივი. მთავარი ამბავი. კი. კი ბატონო. კაი, გავიჭყიპი, აღარ დავლევ ამას რა. დადე მგონია ეგეთ. დადე, აი ესე მიდევს მე. დაქალებს ვაპირისპირებ. ვერა. რას ველოდები არ ვიცი რომ არ მეცოდინება. ვიცი რომ არ მეცოდინება, ამიტომ პათოლოგიაზე ხელი დადე მე როგორც მიდევს. ყურადღებით მოусმინეთ, მეგობრებო, ყურადღებით, იმიტომ რომ ამ თამაშში არის აი ერთი სიტყვას თუ დაიჭერ, აი რაღაცა ეგეთი ის არის, იმიტომ რომ წინაზე რო ვითამაშეთ ეს დათუნასთან და მანუსთან ერთად, აი მანდ ეგ იყო ზუსტად გადამწყვეტი, ესე რომ ვთქვათ. დავიწყოთ. კი ბატონო. ალალ მე ალალ შენ. აი მე ვაპირებდი, მაგრამ მეთქი ეგ არ იქნება, თქვა და მერე ეგ. ნუცა, რომლით გირჩევნია? ნუცა ბაი! ანუ ხო ვამბობდი. შენ ხარ მომღერალი? დღეიდან დავიწერ. ბრავო, აი ვერასოდეს ვერ გამოვიცნობდი. ახალი რეგალია მაქვს. ეს მე ამერჩიო? რომელიც გინდა, ანუ ერთი არის ალუბლწვენთან ერთად არაყი, არის ენერგეტიკულთან ერთად და არის სუფთა, მაგრამ აქედან ასევე შეიძლება არის ერთი წყალი იყოს? კი ბატონო. კაი, ცოტა არის მაინც, ამიტომ მოიცა ჯერ გითხრა წყალია თუ არა. წყალია! ლელა წურწუმიას გაუმარჯოს. შემდეგზე გადავინაცვლოთ თუ შეიძლება 1-0 არის ანგარიში ანის სასაფლე. მეუბნები, იმდენი იძახა, მე მომღერალი არ ვარ და უპირატესობა, აჰა. Ho perso il telefono. 2006. ვიყოთ სადმე შორ, შორ, სადმე ვიყავ ერთად, არ უყურო დროს. აუ რა საყვარელია, უყუროთ რა ვიდეოს. ჩართე რა. სამი ვარსკვლავი. ყოჩა! ეს დიდი ხანია აშკარად საქართველოში ცხოვრობს. სამედიცინო სტუდენტი. აუცილებლად. ძალიან საყვარელია. ანუ თუ შეიძლება რომ მიირთვათ. ნახე როგორი ის არის. ეს უნდა დალიო რა. არ უნდა არჩიო. ბოლომდე. ცოტა შეიძლება, ცოტა. გადავიდეთ შემდეგზე. 1-1 არის ანგარიში, შემდეგზე გადავინაცვლოთ თუ სწრაფად რა არ მინდა ეს გაწელოები კაცო. შავ ღვინოში ალუბლები ბანაობენ? აა რა, ეგრე დაიწყო თვითონ. რა შავ ღვინოში ალუბლები ეგრე დაიწყო თითქოს. მიდი აბა, მაინც გამოვიცნოთ რა. კაი. აი შავს რო ამბობს ეგ მახსენდება. ახლა ჩემი დროა. ახლა შენი დროა დიდხანს ველოდი. კი. ვალა დალიე. კაი, აჰა. გაგიმარჯვეს. ჰა! ვითო იტყუება, წყალია. წყალია კი. ო და მაშინ აქ გართულდა, იმიტომ რომ ამ სამიდან ალბათ სამივე ის იქნება კი, ეხლა შენ არ მიხვდე. კაი, 2-1 არის ანგარიში. ჩუჩულები. ახლა მოდაშია ჩუჩულები. რა კარგად თქვა ე? ყოჩაღ! აი პროსტო დამოსტა. მე კი შენთან ყოფნა მირჯო. ყოჩაღ! აი ეს იყო ყველაზე კაი მე მკითხვა ზუსტად იმღერა როგორც უნდა ემღერა, ბრავო. კაი ტიპია, კაი ტიპაჟი არის. კაი, აღარ მინდა ეს. კარგი გოგოა. რა არ ვერ გავიგე. ბოლომდე. ლოლა რა სვავს ნახე ჩემ. ბრავო! ლოლა. შემდეგი. თუ შეიძლება, შემდეგი. დილიდა. აუ. დილიდან ხო? დილიდან, ჩემი გიტარის იმიდან, ალექსანდრე დეპრიმიდან. იმას კი. აუ მესარებია. მიდი. სხვა შორის კარგია, ბევრი ეს სითხე. იცი რა შემდეგი? მჰმ. აჰა. რა მე დავები. ბრავო, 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 ბრავო. მე ყურებაში, ეხლა მივხვდი რომ ყურებაში ვერთობი. მაინტერესებს ვინ არის და მავიწყდება რომ აქ უნდა დავაჭირო. აი ესე ვიქნები, მიდი. სიყვარულობი. კაი, შემდეგი მიდი. ნაბადბი შომატამაზამი ჯიგაგამები მაგ ტაბი გამები ბი გამაბი რა? გამოდი. ბრავო, ბრავო, ბრავო. გამოდი. გამოაღნელაკა. ყოჩო. თან ეგ ვისი სიმღერაა, სად არის ეგ? შენს ალბომშია, ხო? მშვენიერი, მშვენიერი. ანგარიში 4-2 არის. აუ, მისვენი აღარ მინდა. ო! მეტი ნუც! ყოჩა, ნუცა! ბრავო! მიაყოლე, მიაყოლე. 4-2 არის ანგარიში და შემდეგი თუ შეიძლება 6-მდეა თამაში გოგონებო შეგახსენებთ. წავიდა. Spaghetti al sugo. რა? Samira mira Goniam chatatnikada Goniam გაზაფხულია. ძალიან! აი ეს იყო რა, ეხლა ამაზე მე უნდა დამეჭირა, ხო? მე ვარ ეგ ბალაბალო. ჩემით? ამან მითხრა სიმღერის სახელი მითხარი რომ მეწონაო. მართლა? ხე დალოლა. უეჭველი. ა კლიპი არ უნახავს? ხო და როგორი სიმბოლო ისიც ვნახავს, მეც ვნახავ. აი უსაყვარლესია მართლა. ძალიან. კაი, დალიე რა. მიდი. 4-3. 3 2 1. აი მე. აა, უცბად ერთი სიტყვა ხო. არა არ დავაჭირე. გაჩუნგი რა აზრი აქვს. რაღაც ეგ არის. არა! წოლია, წოლია. კაი, ამაზე დრო იყო უკვე გასული, მეგობრებო. არ ჩავთვალოთ, შემდეგზე. კი ბატონო, წავიდა. მე დავთვალე მგონი. ჯავად, როგორი ვიყავი, ხა მითხარი. ხედავ პრემიერში, ედიტში გავიჩიტე, ხედავ იმენა. აბსოლუტურად ყრუ არის ეს გოგო, მინდა გითხრათ. ჩვენი ახლობელია ეს. ჩემ ნათესავზე როგორ ხო გვანან ყველა ერთმანეთს. იოჰე. იოჰე, იოჰე. მგზავრების. ესე და გაიმარჯვა პირველ თამაშში ნუცამ გაიმარჯვა. ხო. ყოჩაღ, ნუცა, იმსახურებ ნამდვილად. ნუცამ გაიმარჯვა 6-3 4. აი ვის უყურებ არ ვიცი, მაგრამ მეხმარება. ნათლი. აი ზუსტად. შეგვიძლია უკვე მეგობრებო ნელ-ნელა შემდეგ თამაშზე გადავინაცვლოთ. პატარა ჭრა და დავბრუნდებით. მეგობრებო, გადმოვინაცვლეთ მეორე თამაშზე. პირველ თამაშში ნუცამ გაიმარჯვა, ამიტომ 1-0-ს გიგებს უკვე. ქალბატონო ამი. შემდეგი თამაში არის შემდეგნაირი. ჩვენს დოლურაში მოთავსებული არის სიტყვები, მაგალითად აი რაღაც არ ვიცი რა სიტყვა შეიძლება იყოს. აი მაგალითად მზე ავიღოთ რა, ანუ რამდენ ქართულ და უცხოური სიმღერაც გაგახსენდებათ, რომ სიტყვა მზე სადმე ასოცირდება, აი ეგ უნდა ჩამოთვალოთ 30 წამში რა, ესე რომ ვთქვათ რა. აი მაგალითად აი 30 წამში რამდენს ჩამოთვლი შენ რომ აი სამს მაგალითად ხო, შენ იტყვი ოთხს. ხუთს წაიღებ მაშინ მიდი ან კიდე გაგრძელდები, აი ეგ არის ვარიანტი, აუქციონი მიმდინარეობს ესე რომ ვთქვათ რა. და ვნახოთ ვინ გაიმარჯვებს. მზად ხართ? გასაგებია. კაი, შეგვიძლია დავიწყოთ. შენ გოგო, დღე და ღამე ამინდებზე მღერი, რა გინდა? წვიმს, თოვს, ქარია, შემოდგომა, გაზაფხული, ზამთარი. ყველაფერი. ყველაფერზე გაქვს ნამღერი. წავიდა. ლოლამ დაიწყოს რა, აი მინდა რომ ლოლა გაიმარჯვოს. დაიწყე უკვე? დაიწყოსო და რა ვიცი. დაიწყე. აჰა, ეს იყო და აი ამას ამოვიღებ ისევ. აი, ხო ვთქვი, მზე! მიდი ეხლა და მიმღერე. კაი, კაი, მიდი ეხლა მზე. სანე, მიდი. კაი, ნა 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 ნა. მზე გადავიდე. ვაუ. ღამე. სამს. არა, ორ, აჰა, მიდი. ვსიო, დრო ჩაიგდო. ღამეა, ღამეა. ხო, ღამის ჩუმე გაფანტე. Dance the Night ეს ბარბის სიმღერა რო არის. Silent night, holy night. მიირთვი. მოხოს მე მივირთვა. ჩამდენად ის. გაგიმართლოს ღამე. ბრავო! ასე დაგნევნუცა თოფურია. ქალი. უი, აი აბა ხუთს ვიტყვი მაინც. იმიტომ რომ 30 წამია და ცოტაა. მგონი არასწორად შეუთამაშია. ისევ ერთი მახსენდება მარტო. გოგო, woman გაიხსენე. კი, ვიცი, Pretty Woman, მორჩა. აა, მერე რამდენია woman, ანუ woman, woman. კაი, ორი. რა ორი? მეც არ სიმღერებს მღერი რომ ვიპოვო იქ woman თუ არის სადმე. ნუ ჩემო ხუთზე ნახე. მოკლედ ანის თუ გაუჭირდება, მე დავეხმარები და ჩემ დახმარება ქონდეს ესე. კაი, ნუ ჩემი. წავიდა ერთი. ერთი. ორი, სამი, ოთხი. ოთხი, მიდი. აზრე? კი. 3 2 1, მე გეხმარები. კაი, ერთი Justin Timberlake-ის My Love. ჩემი ხატია სამშობლო. კიდე ის რა ქვია? ჩემია. ჩემია, ჩემი ქალაქი. ნა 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 და My Way. ეგ არა, ანუ ეს სახუმარო არ არის. თუ შეიძლება. მე ისევ მე? კაი. ბრავო. არა, გოგოები მაგრად ვარ. ცა. ერთი. ოთხი. კაი, მოიცა. რამდენი თქვი? ხუთი, ხო? შენი იყოს. კაი, 3 2 1. საფიროს ყველა ზურმუხტო ჩემო სამშობლო. Let the sky fall, sky shining bright above you. ცაში ახედე, აუ დედას ვიც არ მართლა, მაგრამ სხვას ვიტყვი, მოიცა. 10 წამი. Sky and the birds in the sweetest time. ჩემ ეზი რთული სიტყვა იყო და მაგიტო დაგიცმე რომ ვერ. მე ვერ ვიზამდი. აუ კიდე ის არის. თქვენ იქამდე რომ ამოვიდა. 2-1 არის. 2-1-ია ხო. ნუცას სასარგებლოდ, მაგრამ კოცნა. აი. ერთი. ორი. სამი. ოთხი. ხუთს იძახი? არა, მოდი ლოლას. მაგდენად რთული სიტყვაა, ვითომ? ორი მაქვს, მეც ვერ გავდივარ. კაი, მზად ხარ? 3 2 1. ერთი კეიტი პერის I Kissed a Girl, მეორე პრინცის Kiss, მეგან ტრეინორი Kiss My Ass თუ რაღაცა და ის Kiss me na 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 Kiss me. რაღაცა. ბრავო, ბრავო. ორი არის ეგრე, როგორ მოინდომე ცოტა რაღაცა ესა და ყოჩაღ ნუც! გახსნა? წაიღო? ძალიან ლამაზი. აი, ეხლა მიდი. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. მიდი. ხო? ექვსი. დავაი. მიდი. 3 2 1 დრო. ერთი წამი, ერთი წამი. არა დრო ჩართულია, მიდი. ლამაზია, ხო? მხარე ლამაზი რომ შევადარო, ლამაზი დღე მინდა ისევ გახარო და ფერად დაგიხატო სამყარო. Pretty woman. ლამაზი დღე, ეგ თქვი, მინდა ისევ გახარო და ფერად დაგიხატო სამყარო. ლამაზი დღე მინდა ისევ გახარო და ფერად დაგიხატო სამყარო. ოთხი. აა, კაი. გავიდეთ. არ ჯერა. ვაუ. ყოჩ. შეთვერი ცოტა? ჩემი აზრით კი. კი. ეხლა ვინც მიყურებს? კი, მე კარგად ვარ, ანუ. სიყვარული. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. რატი შენს თამაშობ? ექვსი. ექვსს ამბობ? მაშინ ვეცდები შვიდს. მიდი. მზად ხარ? კი. 3 2 1. ბოლო წამღერება არ არის აუცილებელი. კაი, Alice love. Alice for the way that you look. Love of my life. სიყვარული დაფრინავს, სიყვარული არ დადის. სიყვარული თოვლივით რომ ალედნება, მენანება, მენანება. Love is the answer. Love, love, love. All you need is love. სიყვარული. Love me, love me, say that you love me. მე იცი მე ვაპირებ დახმარებას. 3-3. სიყვარული თუ გაქრება. 3-3 არის ანგარიში. ანი თუ შეიძლება რომ მიირთვათ. გაუმარჯოს სიყვარულს. გაუმარჯოს სიყვარულს თან. ლოლა, ეს მართლა გემრიელად უნდა დალიო. მეწვის ყელი, მაგრამ კაი. სიყვარულიც მწარეა. თუ შეიძლება რომ იმას ვქნათ. თოვლი. აა, ეხლა. ერთი, ორი, სამი, ოთხი. რავი, ხო, ხუთი მოქნა. ისე, უმახიანოთ, მიდი, მიდი. ხუთი! ექვსი. შენი იყოს. არა, ვერა. რა შვიდი, ხუთსაც ვერ გავქაჩავდი, მეღადავები. 3 2 1. გარე თოვს და გულში მაინც დარია. თოვლი მოდის არე მარე ფიფქი თივსება. Snowman-ი. სია Snowman-ი. თოვს თოვლი მოსულა. თოვს ხანდახან წვიმასაც გამოურევს, ქარი მარტია და თოვლი, სიყვარული თოვლივით რომ ალედნება, მენანება, მენანება. გამოხვალა 27 წამში. თუ შეიძლება რომ მიირთვოთ. გაჭყეპილება, ანუ აი სიტყვა გაჭყეპილი, აი ამ მომენტში მე და ლოლას დაგვესმის ეგ. დაგვესმის აი ეს არ არის მთლიანად. არა, რა სისულ, მე გამიტანდით აქედან, რას ამბობ? მე ანგარიში როგორ არის? 4-3. 4-3. იგებს ნუცა. მთვარე. აუ! აუ, გოგო, ყველაზე მარტივი. შენა მოიღე შენი წამი. მე, კაი, ერთი წამი. ორიო ეგრევე. ოთხი. კაი, აბა მაინტერესებს ერთი, აი რას რა ოთხია? აი რა ოთხი, მიდი. მზად ხარ? არა. მზად ხარ? კი. დრო ჩაირთო. Bruno Mars-ის Talking to the Moon. მერე წამო ნანანიანოთ გადავიაროთ ეგ კიდე მთვარე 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 მიდი, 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 მიდი. კაი, Moon River. ხო, მესამე და ერთიც, ერთი და ერთი, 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 ერთი. 10 წამია. და ბოლო Fly Me to the Moon. ეგა. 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 კაი, რამდენი 4-4-ია? კიდე? ვაიმე გამაგიჟებთ. აი, რაღაც მინდა. საქართველო. აჰა. ერთი, ორი, სამი, ოთხი. ხუთი. მიდი. ხუთი მithმობ? კი, გითმობ და 30 წამი ჩაურთე. 3 2 1, მზად ხარ? კი, ერთი ის რო არის სა, ქა, რთვე, ლო, ჩარკვიანის, მერე მგზავრების, კიდე ჩემი საქართველო აქ არის, კიდე რა დამრჩა? ის რო არის, პოლიციის სიმღერა რო არის საქართველოზე, პლუს ეგ და ერთი ის ჩამოუქროლებ ჩემ საქართველოს. ბრავო, ბრავო, ბრავო. რა მიაყარა 20 წამში ჩამოთვალა. სხვათა შორის და 5-4 არის ანგარიში. ყველას მგონი სტრატეგია ქონდა ეგეთი, რომ აი მე არ ვიცი და ვაიმე. კი, კაცო, ეგეთია, გამძვრალის ერთი. 5-4 არის ანგარიში. მე ანუ ფიზიკურად მართლა აღარ შემიძლია დალევა. აი, შეგიძლია არ დალევა. მართლა? თუ შეიძლება ეს დიდი მადლობა, აი ძალიან კეთილი ხარ მართლა. კაი. ჩემო ეხლა არის რომ გიტარა უკვე. აი, მიდი. ჩემი მეგობარი მომღერლები გიტარა და შევბეროთ რატის ბარში. შენ. შენ. აი, აუ, ერთი მაგარი სიმღერა გამახსენდა შენ. ოთხი. აუ, ნახე შეხედე როგორ გათამამდა, ხედავ? ვაუ, ხუთი. დუხზე დავარდა. მიდი. კაი. 3 2 1. You and me belong together, you and I. შენ დაგეძებდილა თუ ბინდია. მე შენ გიმღერებ სიმღერებს, მე შენ გიმღერებ სიმღერებს. შენ და ისევ შენ. მე და შენ. ცხადო სახალი, ჩემი მეგობარი ცხადო სახალი სიმღერა. ო, ძალიან დაიძაბა. კი. მიდი ერთად დავლიოთ და აღარ მინდა ეს რომ მაპატირო. შენ გაგიმარჯვებს. შენ გაგიმარჯვებს. ოჰო. და დედა დედა. მადლობა რომ დაგვინდეთ და ძალიან ბევრი ალკოჰოლი არ არის. 5-5 არის ანგარიში და ბოლო არის რომელიღაც? ცეკვა! აჰა. ეხლა რა ხდება? სამი, ოთხი. ხუთი. ხე შეხედე როგორ? აი ეხლა ცეკვა. რადგან არის ხუთი იყოს შენი. მიდი დაიწყე. 3 2 1. კაი, სიმღერა და ცეკვა. ის არის ის ვაიმე და dance dance the night away. კიდე ერთი იყო ცეკვა. დავიცეკო მთელი ღამე. სწორია. ცეკვა, ცეკვა, ცეკვა. კუნძულია მაგარი მანდ არ არის? ცეკვა? კიდე dance dance with me. რაღაც ერთი სიმღერა არის ეგეთი. Dance with me. არ მახსოვს. და Dancing in the moonlight. მიყვარს ცეკვა თამაში, თამაში. ეხლა იმენა არ მჯერა, მართლა მოიგო. ეგ არის? კი. ერთდერთი არის გოგოებო თქვენ შორის ანგარიში და წინ ძალიან კარგი მესამე თამაში გველოდება, სადაც გადაწყდება თუ ვინ მოიგებს ლივა ლაუნჯის 1000 ლარიან ვაუჩერს. მეგობრებო, გადმოვედით მესამე რაუნდში. ნუცა, აქ ხარ? მე ყველას გეპატიჟებით აქედან მღერი და ყველა ბიჭებო. ყველას გეპატიჟებით ჩემს საღამოზე აქედან მივდივართ მღერით. კარგადაა. გახსნილი გაქვს. კი, როგორ უნდა იმღერო ძალიან გახსნილი გაქვს ჩემო კარგო. სხვათა შორის ეს მე რამდენიც ვიძახი უკვე ხო ერთი 60 გადაცემაში მაგ უკვე ნათქვამ გახსნილი გაქვს. გახსნილი გაქვს. მაგალისა. კი. კაი, მეგობრებო, მოკლედ ასეთი თამაში გვაქვს მესამე ემოჯებით. უნდა გამოიცნოთ რა სიმღერა არის, რა ქართული სიმღერები არის. ბაზერიც შემოვიდა და მზად ვართ ხო მოკლედ, ანუ მარტივი სახალისო თამაში იქნება რა. კი ბატონო. 3 2 1. დეშ. ხა. ეგრევე უნდა თქვა, ეგრევე. არ უყურო დროს? არა. არა. ლოლა შენ აიღე და რომელიც იქნება იმას ვთვალ. მადლობთ. წყალია? კაი, ბარემ ჩავგვირთეთ შემდეგი. შემდეგი აბა. 1-0 არის ანგარიში, ანი იგებს. ზაფარება. ეს შენს ნიშნავს ალბათ, ხო? ჩახუტება. ეს რა არის? დამალვა? შენი ზაფარება მინდა. არ უყურო დროს. აუ, კიდე წყალი მინდა, ხო? არა, ეს დალია ხა. 3 2 1. მეგობრებთან ერთად სიმღერა და ცეკვა. დამეკიდება. არ მე სარამ აზება, აჰა და აი ეგ დალია ეხლა იმის მაგიბებ. ეგრევე. მიდი. ეგრევე. მიდი. ეგრევე. ყოჩა! რაო. ყოჩა. რაო. მაგარია. მეგობრებთან ერთად სიმღერა და ცეკვა. 3-0 არის ანგარიში. აი შემდეგ. ამას დავიდგამ, რომ? შემდეგი. შემდეგი თუ შეიძლება. მზე არის და ვარსკვლავი. რა მზე ბიჭო, მთვარეა. მზე კი არა, მთვარე. მთვარე. კაი, ვიტყვი რა. მიდი. მთვარეს ახედეო აბარენა რაღაც. არა, ისე ხო კაი იყო. ხო ზუსტად დააჯდა რა რამე. არა, მაგრამ სწორად დააჯდა, ხო. მთვარეს და ზეცას შახედეო, აბა. მართლა! მე მთვარე მეგონა. რომელი იყო ეს? როცა მთვარე ვარსკვლავებს ნახავს. აუ, მართალია. ნახავს? აა, ნახავს. ბრავო, ბრავო. შემდეგი. ფარშევანგი, ფარშევანგი. მერე გავაგრძელებთ. დალია, გახსენები. ყოჩა ხნუც. 3 2 1. აუ, ეხლა ეგ თუ არის? ეგ თუ არის, ეგ ძალიან ვიცი, პატარა ხარ, პატარა ხარ, პატარა ხარ. მართლა? ეგ არის. პატარა ხარ, პატარა ხარ. არის გაეხსნა ჩემ რა. 4-2 ვიგებ შემდეგი. ვსო. შემდეგი. 3 2 1. 4-2 არის ანგარიში. სანთელივით დავდმე. ყოჩა. მიდი მიმღერეთ. საწრფოს ხმას რომ გავიგებ, გენაცვალე მკვდარი ვიყო. ავდგები მე. გენაცვალე შენ მე, გენაცვალე შენ. MC ჩემგან ხე მარჯვნივ. ერთს ველოდები გიჟივით რა. რო იქნება უკვე ჩვენი კი, აი იმენა მზად ვარ რომ დავაჭირო. 3 წავიდა. 2 1. შავ ღვენოში ანუ არა, კიდე ერთს ველოდები, ეს არ იყო სხვათა შორის ის. აუ მე ამას გამოვწვი. ყოჩა. წარმოუდგენელია. ანუ კიდევ კაი ამაში ცოტაა, თორე. 3 არის ანგარიში. ფიზიკურად ანი ეხლა ის ერთი ამოვიდეს რა, პროსტო მინდა რომ იყოს რა. ეს არ იყო ის? არა, ეს არ იყო. შენ ზღვას გავხარ დამშვიდებული. ცალკე რა შუაშია ვერ. გავხარ. 5-4 არის ანგარიში, ანი თუ შეიძლება. აი ხა, ნუ ვიცი. ოპა, არაყზე წავიდა. ბრავო! შეიძლება გავიგოთ. ამას ავიღებ მე რომ არ აგვერიოს თვლა. ისევ ერთი და იგივე იყო. რა არის, რომელი? პაჩკა-პაჩკა დოლარები ცვიოდა. ხო, კი, მაგრამ 5-5-ია. ეგ ესეთი სიტუაცია არის, უკვე 5-5 არის ანგარიში. ჯერ შენ დალიე თუ შეიძლება. ესეთი ამბავი არის ეხლა. ძალიან დაიძაბა. 5-5 არის ანგარიში და თამაშების ჯამში 1-1 არის ანგარიში. ეხლა გადაწყდება, რა ხდება, გაგეხსნა? ეხლა ბოლო ფოტო წყვიტავს თუ ვინ გაიმარჯვებს თქვენ შორის. მაგრამ მე შემიძლია შემოგთავაზოთ ასეთი რამ, რომ გაიმარჯვოს მეგობრობამ და დაქალებამ. არა, მეგობრობამ რა თქმა უნდა. არა, პროსტა გამოგხედე რომ გიყურებდი ეს რომ მეგობრობამ თქო და მაგიტო ხო, რა თქმა უნდა. აი, გაიმარჯვა მეგობრობამ, მეგობრობამ გაიმარჯვა. არ მოგეცემა მეგობრებო, 1000 ლარიანი ვაუჩერი ყერში ამოგივართ დამჯერეთ ლივოში რომ მობრძანდეთ ერთი 10-15 ადამიანთან ერთად. ვაუ, მოდივართ სამეგობრო. პაჩკა პაჩკა დოლარები. ძალიან დიდი მადლობა გოგონებო თქვენ კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. გოგონების ინსტაგრამები აღწერაში იქნება აუცილებლად. ჩვენი არხი გამოიწერეთ, ანის არხი აუცილებლად გამოიწერეთ. ვანახოთ YouTube-ის ძალა, YouTube-ის ძალა, რო აი სხვა ლეველი რომ არის, ვაჩვენოთ. ვაჩვენოთ და ძალიან ბევრი წარმატებები თქვენ გოგოებო. ძალიან დიდი მადლობა გოგოებო ჩვენთან რომ იყავით და უკვე დროა დავემშვიდობოთ. აბა ჰეთ და აბა ჰოთ. დროები!